67 დღიანი მკაცრი კარანტინის შემდეგ დღეს სოფელ მუშევანს წითელი ზონის სტატუსი მოეხსნა. აღნიშნული შესახებ გადაწყვეტილება მთავრობამ ორი საინკუბაციო პერიოდის გასვლისა და ეპიდემიოლოგების შესაბამისი რეკომენდაციის საფუძველზე მიიღო. სამართალდამცველებმა, რომლებიც მუშევანის შესასრულებს აკონტროლებდნენ, ტერიტორია უკვე დატოვეს. დღეიდან ადგილობრივები ქვეყნის მასშტაბით თავისუფლად შეძლებენ გადაადგილებას. შეგახსენებთ, რომ მუშევანი 25 აპრილს ჩაიკეტა და მას შემდეგ აქ მკაცრი საკარანტინო შეზღუდვები მოქმედებდა. სოფელში სულ 80 COVID ინფიცირებული დაფიქსირდა. აღსანიშნავია, რომ ვირუსით დაინფიცირებულთაგან დღეის მდგომარეობით ყველა გამოჯამრთელებულია. სოფელი მუშევანი 67 დღის განმავლობაში იმყოფებოდა მკაცრ საკარანტინო პირობებში. სოფელში ჰქონდა ამ პერიოდის განმავლობაში 80 დაინფიცირების დადასტურებული შემთხვევა. ამ ხნის განმავლობაში რომ იტყვიან, თავდაუზოგავად მუშაობდნენ და შრომობდნენ როგორც ეპიდემიოლოგები, ასევე პოლიცია, შინაგანი ჯარი, ადგილობრივი თვითმართველობა. ამ ხნის განმავლობაში მუნიციპალიტეტმა არაერთი მნიშვნელოვანი აქტივობა განვახორციელეთ, რამოდენიმეჯერ 100 და 50 ლარიანი სასურსათო პაკეტები დარიგდა და ყველა მოქალაქე, ყველა იქ მაცხოვრებელი იყო განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ და ყველა საჭიროების შემთხვევაში მყისიერად ხდებოდა მათი საჭიროებიდან გამომდინარე მუნიციპალიტეტის მხრიდან რეაგირება და დღეიდან უკვე ყველა მათგანს თავისუფლად შეუძლია გადაადგილება და ულოცავ მუშავას უკვე ჩვეული ცხოვრების რეჟიმში ჩადგომას.